სხვა მამა რა ხდებოდა სკოლაში, რა? არაფერი, მამა, ჩვეულებრივად ვიდი სწავლის პროცესი. აა, ჩვეულებრივად. ჩამოვიდეთ, მამი, ცოტა ხანი, აგე რაცა დევილაპარაკ. ორი სიტყვა. მამა, ეგინა. რამდენი გაკვეთილი ქონდა, ა, დღე? როგორც გუშინ, ასევე დღეს 6 გაკვეთილი, მაგრამ ერთი გაკვეთილი ჩატარება ვერ მოხერხდა. მასწავლებელი გახდა ცუდად და ვერ შეძლო გაკვეთილი ჩატარება. რა ენაზე მებაზრება, ბავშვი, მე ვიდეო კაცი. და მამა, იგე, რა ქვია, იგე, საქმე, ხო არ გუძახევი ხარ ვინმეს, ხო არ რაღაცა მაგარა გაკვეთილები და გეოგრაფია, მათემატიკა, ბუნება და რაღაცა ხო არ გუძახი ხარ, რო? არა, მასწავლებელმა დღეს არ ჩათვალეს ჩემი გამოძახება საჭიროდ. და იგი, მამა, რა ქვია, ხო არაფერი გაგიფუჭებია, მამა, დღეს ან იგი მასწავლებელი გააბრაზე და გარეთ გამოგაგდო, მამა, ან ის, რა ქვია, გატეხე რამე, ან იჩხუბე, მამა. არა, არაფერი არც გამიფუჭებია და არც გამიბრაზებია არა. რატო მერე, მამა? შენ მამა არ ჩათვალო რომ მე გელაპარაკები როგორც რატო მერე, მამა, გამაგებია, რომ გამიხსენე, მამა. ბიჭო, არ შეიძლება ერთხელ სკოლაში რომ დამიბარნონ შენი ცუდი საქციელის გამო. ზურზუტო სკოლასთან გავდივარ, გამოვდივარ ერთხელ, ხო შეიძლება შეიცახოს შენ მამა. სხვა მშობლებივით არ შეიძლება მეც რომ ვიყო იქ აწურული დირექტორის კაბინეტში. ერთხელ ხო შეიძლება გაცენდეს დღე რომ მომევიდეს SMS-ი ტელეფონზე თხოვთ გამოცხადეთ სკოლაში თქვენი შვილის უმსგავსო საქციელის გამო. შემზე ბედნიერი კაცი არ იქნება მამა, მაგრამ სადა? აი რა მამა, უმსგავსო საქციელი ახლა რა მოსაწონია? რა იყო მამა, გამაგებია, მეგონა მამა გამაგებია. ბაბუა შენი იცი მამა რა კაცია. მთელი ცხოვრება ყველა ციხე და ზონა შემოვლილია და ზონა ებარა სულ მთელი ცხოვრება. მე ვიყავი და შენი ხნის რომ ვიყავი, სკოლა მებარა. შენ ჩხუბის დროს კურტკები რატო გაბარიე გამაგებია მამა, ვიცი. კარგი რა მამა, ჩხუბი რა საქციელია ეხლა მე. მამა, მომისმინე მამა, შენ თუ არ გამოწწორდი მამა, ასე ჩვენ ვერ წავალ წინ მამა რა. შენ ცოტა თუ არ შეცვალე რაღაცა მამა, მიდგომა შენ ცხოვრების მიმართ ასე არ გამოვა მამა რა. არ გამოვა ასე გეუბნები. იქნება და საერთოდ ათეზე ისწავლო და კარგი რა მამა რა, კარგი რა. კარგი რა მამა რა. მოდი დავჟეთ და ვილაპარაკო. ბავშვი არის ეხლა რა გავაკეთე, რა უყვარი.